კვლავ იგივე წრეზე ვტრიალებთ, რომ გარეთ ნუ გამოდიან და სახლში ეცუნათ ისაკეთონ. ხო, ეს ხო ბანალური ფრაზა, უკვე ბევრი წელია გვესმის და აი მედია ხშირად, რატომღაც აი ამ მიმართულებით აჟღერებს ხოლმე და მქვერ ადამიანებს ხოლმე ელაპარაკება სიყვარულზე, რომ ილაპარაკონ აი ვინ გიყვარს და როგორ გიყვარს და როგორია შენი ცხოვრება და არასოდეს არ ეკითხება მართლა ძირითადად აი რა არის შენი პრობლემა და როგორი გამოწვევების წინაშე გახარ მთელი ეს 364 დღე მართლა 17 მაისის გარდა. ბოლო პერიოდში ძალიან უკიდურესი შემთხვევა თუ არის, ვერიდები ხოლმე პოლიციას მიმართო რომ დამიცვას, იმიტომ რომ იქ მუდმივად ვაწყდები ამ განსჯას, გამორკვევას თუ ვინ ვარ, როგორი ორიენტაცია მაქვს, სად მუშაობ. პოლიციაში მისვლა და დაჯდომა არის, მხოლოდ კიდევ ერთი სტრესი და კიდევ ერთი უარყოფის და არასასურველობის განცდა შენთვის და არა ის რომ შენ ახლა დაცულად იგრძნობ თავს მართლა და პარალელურად ადეკვატური პასუხი მოეთხოვება იმ ადამიანს რომელმაც დაგაზარალა ამ ადამიანებთან მიმართებაში სახელმწიფო ზოგადად ვიცით ხო მხოლოდ დამსჯელობითი მეთოდებით შემოიფარგლება და საერთოდ არ ცდილობს საკეთილდღეო საქმიანობაში ჩართვა იმ ადამიანებს რომელმაც ქუჩაში გავიარე და უბრალოდ პიდარასტი მომაძახა ანუ არავის არ უნდა ხო ციხეში გაუშვას ვინმე უბრალოდ ამის გამო ჩვენ გვინდა რომ გვესმოდეს ერთმანეთის და შეგვეძლოს ლაპარაკი ერთმანეთთან და ამაში მონაწილეობდა ჩვენი სახელმწიფო, რომელიც ამ ადამიანებს მისცემს შესაძლებლობას, ეს აგრესია, რომელიც დაგროვილი აქვს მთელი ამ ეკონომიკური სიდუხჭირეების გამო, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება, ჩვენზე არ გადმოიტანოს და მიმართოს უბრალოდ სახელმწიფოსკენ და ეს გააკეთოს ჩვენთან ერთად და არა ჩვენგან განცალკევებით. ტრანს ადამიანებს საერთოდ არ შეუძლიათ ქუჩაში გადაადგილება, არ შეუძლიათ სამედიცინო სერვისებით სარგებლობა და საერთოდ მუშაობა არ შეუძლიათ, ასე გამოჩენა არ შეუძლიათ როგორც ნორმალურ ადამიანებს და მხოლოდ ეს ჰუმანიტარული დახმარებები, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებისგან და სახელმწიფოსგან ვერ იქნება საკმარისი და ვერასოდეს ვერ გამოასწორებს ადამიანების მდგომარეობას, ჩვენ გვჭირდება რაღაც ძირეული ცვლილებები და ისეთი საზოგადოების მშენებლობა, სადაც ყველა იგრძნობს სრულყოფილად ჩართულ წევრად ამ გარემოში თავს და აღარ მოუნდება ერთმანეთთან დაპირისპირებაში ყოფნა მოკლედ. შესაძლოა სახელმწიფო გეუბნება რომ ეს საზოგადოება ერთმანეთს რო ეჩხუბება, ჩემი ბრალი კი არის და ჩემი გამოსასწორებელი კი არის. აი მას აქვს პრობლემა და თვითონ ვერ გვარდებიან და მე ახლა ვერ ვუბიძგებ იმისკენ რომ მიიღოს გეი მაგალითად, ან მიიღოს მუსლიმანი და ალბათ ეს არის პასუხისმგებლობის არიდება, იმიტომ რომ მისთვის ეს საინტერესო არ არის, მის საზოგადოების განვითარება ჩვენი სახელმწიფოსთვის არც ერთი მთავრობის დრო საინტერესო არ ყოფილა და მისი ინტერესი არის მეტი რაღაც ძალაუფლების კონცენტრირება მის ხელში, მეტი რაღაც შენობების აშენება, დამახინჯება სხვადასხვა ქალაქების და ფულის შოუნა შენივე ქვეყანაში, სადაც შენობე გაქცევს იქ მუშახელად და საზოგადოების გაერთიანება საერთო ტრის წინააღმდეგ მართლაც არის შესაძლებელი ალბათ იმ სოლიდარობის ხიდების მშენებლობით, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ვეტყვით თუ რა არის ჩვენთვის პრობლემა, აი რა არ გვაქვს და რა არის სურვილი გვაქვს და ვინ არ გვაძლევს ამის შესაძლებლობას და ამის აღმოჩენის შემდეგ, როდესაც მივხვდებით რომ აი სახელმწიფო ბიზნესი გვართმევს ჩვენ ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობას, განათლებაზე ხელმისაწვდომობას და გვიზღუდავს რაღაც შრომით უფლებებს და პირდაპირ გვართმევს მიწას მათ შორის, ხო, რა ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლაც ახლა მიმდინარეობს გუმათში და რიონის ხეობის მცველები უდგანან ამას სათავეში. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ როგორც საზოგადოებას, რომ დავდგეთ მთელი ამ სისტემის წინააღმდეგ და ვთქვათ, რომ ჩვენ ცხოვრობთ ამ ქვეყანაში და ჩვენ მიწაზე ჩვენ თვითონვე გვინდა მივიღოთ ავტონომიური გადაწყვეტილებები და ვაკეთოთ ის, რაც გვინდა და არ მოვიდეს არავინ, არ აგვიშენოს მართლა არ დაგვაშენოს თავზე ჰესი და არ მოგვატყუოს იმით, რომ მე აქ შეგიქმნი ჩემივე აღშენებულ ჰესსა და დასაქმების ადგილს და შენ შეგიძლია იმუშაო. არა, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს მიწა და ზოგადად ჩვენი ქვეყანა არის ჩვენი და ჩვენ თვითონ ვიცით, რისი კეთება გვინდა, როგორ გვინდა და ჩვენი სამუშაო ადგილები არ გვინდა იყოს განსაზღვრული ამ ბიზნეს ელიტების მიერ და ჩამოსული ინვესტორების მიერ მხოლოდ და ჩვენ გვინდა რომ ისეთი სამუშაო ადგილები გქონდეს, სადაც საკუთარი თავის რეალიზებას შევძლებთ და ეს შრომა მოხმარდება საზოგადოების განვითარებას და არ იქნება რაღაც მხოლოდ სხვადასხვა პროდუქტების წარმოება, რომელიც მე რა ექსპორტზე უნდა გავიტანოთ და ჩვენთვისაც კი არ იყოს სასარგებლო და ალბათ პირველ რიგში იქნებოდა ამის გაცნობიერება, რომ მართლა რა გვაქვს მეტი საერთო ერთმანეთთან და რომ არაფერი გვაქვს ერთმანეთთან დასაპირისპირებელი და ის ვინც ერთმანეთთან გვაპირისპირებს არის საერთოდ სხვაგან და აი ვინ არის ეს სხვა, ის უნდა აღმოვაჩინოთ ალბათ.